ამ ცნაური კითხვა იმ კატასტროფის შემდეგ, რასაც ბაშარ ალ-ასადის რეჟიმი ერქვა, ბუნებრივია, რომ შეუძლებელია დღეს სირიაში იყოს ეს სწრაფად დამყარებული დემოკრატია, მაგრამ ბაშარ ალ-ასადის რეჟიმზე უკეთესი მდგომარეობა მე რასაც უყურებ არის, თუმცა მათ ძალიან ბევრი და ესეთი სწორხაზოვანი ნაბიჯი აქვს გადასადგმელად იმისთვის, რომ გახდნენ დემოკრატიული სახელმწიფო. ანუ სირიაში დემოკრატიული მმართველობა ფიქრობთ, რომ არ არის ამ ახლა მე პირობებში დღევანდელი სირიის ხელისუფლებაში და ზოგადად იმ კატასტროფის შემდეგ, რაც ბაშარ ალ-ასადის და რუსეთის მიერ მხარდაჭერილი რეჟიმი იყო, შეუძლებელია, რომ ასეთ მოკლე ვადებში სირიაში იყოს დემოკრატიული ხელისუფლება. და სირიას სანქციებს უქმნის ამერიკის შეერთებული შტატები, რამდენად სწორია ეს გადაწყვეტილება, მოხდეთ, რომ საქართველოს პირიქით წესდება. ეს სანქციები იყო დაწესებული ბაშარ ალ-ასადის ავტოკრატიული დიქტატორული რეჟიმისთვის, რომელიც პირდაპირ ხრეტდა განსხვავებული მოსაზრების ადამიანებს. ჩემი აზრით, ეს არის ამერიკის შეერთებული შტატების საგარეო პოლიტიკის მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება, რომ ისინი შანსს მიცემენ და აძლევენ სირიის ახალ ხელისუფლებას, რომ რამენაირად მოხდეს ამ სახელმწიფოს დემოკრატიულ რელსებზე შეყედება. განსხვავება რომ ვთქვათ, რა სამართლიანი და რატომ არ სამართლიანი საქართველოს შემთხვევაში დაწესება და იმ შემთხვევაში პირველი დავიწყოთ იმ დროს საქართველოს არ უწესებენ, უწესებენ ქართული ოცნების ხელისუფლებას. ეს კრიტიკული სხვაობაა. ხელისუფლებას და სახელმწიფოს შორის ძალიან დიდი სხვაობაა. სახელმწიფოსთვის დაწესებული სანქცია არის მე და თქვენ რო არ შეგვიშვა და თქვენ რო საქართველოს მოქალაქეებს ჩვენ აღარ უველით. მაგრამ შალვა პაპუაშვილზე თუ იტყვიან რომ არ უშვებთო, ეს პრობლემა არ არის ჩემთვის. ქართული სახელმწიფო და ქართული ოცნება არის სხვადასხვა და ისინი სანქციებს უწესებენ ქართულ ოცნებას იმისთვის რომ გადარჩეს ქართული სახელმწიფო. ამით აქ ამ ვითარებაში ჩემი და მათი აზრი ემთხვევა ერთმანეთს. ეს დანაშაულები საქართველოში არ ხდება, როგორც იქ მაგალითად ადამიანებს ქუჩაში ხდება. ახლა სირიის და საქართველოს მიმართ ამერიკის შეერთებულ შტატებს აქვს სხვადასხვა სტანდარტი. საქართველოში მათი თუნდაც ინვესტიცია, მათი თუნდაც ის გაწეული შრომა და ჯაფა არაღიარების პოლიტიკასთან დაკავშირებით, საქართველოს შეიარაღებული ძალების შენელობასთან დაკავშირებით, საქართველოს ევროპულ ინტეგრაციასთან დაკავშირებით არის განუზომლად დიდი ვიდრე სირიასთან და შესაბამისად სირიასთან მათ სტრატეგიული პარტნიორობის ხელშეკრულება არ ქონიათ გაფორმებული, რაც საქართველოსთან ქონდათ. ჩვენ ერთნაბიჯში ვიყავით 2012 წელს თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებასთან ამერიკის შეერთებულ შტატებთან და მეგობარი აქში ქართული ოცნება რატო ხედავს მაინც და მაინც ცუდს იქ უვიზო მიმოსვლაზე არ არის საუბარი, თავისუფალ ვაჭრობაზე არ არის საუბარი, შეიარაღებული ძალების გაძლიერებაზე არ არის საუბარი, რითაც აი თითოეული ჩვენგანი იხეირებს და ახლა ირაკლი ზარქუას თუ დაასანქცირებენ, ამაზე ვერ ვიჯავრებ ნამდვილად, პირიქით გამიხარდება. გითხრათ რუსეთ-უკრაინის მოლაპარაკებამდე 2 დღით ადრე თავდაცვის საკითხების ევროკომისარი ამბობს, რომ უკრაინაში მშვიდობა რუსეთის ევროკავშირზე თავდასხმას აახლოებს. როგორ შეაფასებთ ამ ნათქვამს და აწყობთ თუ არა ამ შემთხვევაში? შეგიძლიათ თავიდან გამომეოროთ ციტატა? რუსეთ-უკრაინის მოლაპარაკებამდე 2 დღით ადრე თავდაცვის საკითხების ევროკომისარი ამბობს, რომ უკრაინაში მშვიდობა რუსეთის ევროკავშირზე თავდასხმას აახლოებს. როგორ შეაფასებთ და აწყობთ თუ არა? პირველი დავიწყებ იმით, რომ მნიშვნელოვანია, რომ საერთოდ რუსეთის ფედერაციამ გამოხატოს ამ სამშვიდობო მოლაპარაკებებში შესვლის სურვილი, იმიტომ რომ ვლადიმერ პუტინს აქვს აშკარად და გამოხატული შიში თურქეთში ჩასვლის, ეს ერთი, რომელიც გუშინ რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტრომ გაავრცელა და საერთოდ არ ვიცით ამ მოლაპარაკებებში რუსეთის ფედერაცია იქნება წარმოდგენილი თუ არა. მეორე, თუ კი ვინმეს უნდა და სურს უკრაინაში ომი, ეს არის რუსეთის ფედერაცია და მესამე, უკრაინაში დამყარებული შვიდობა უნდა იყოს გრძელვადიანი და სავარაუდოდ ესეც იგულისხმება ამ შვიდობის საფასური და ამ მშვიდობის პირობები უნდა იყოს ისეთი, რომ ამან მოიტანოს ევროპაში გრძელვადიანი მშვიდობა და არა დროებითი რამდენიმე თვიანი ზავი, როდესაც რუსეთს შეიძლება მიეცეს შესაძლებლობა, რომ გადააჯგუფოს თავის შეიარაღებული ძალები და ხელახალი დარტყმა მიიტანოს უკრაინას. ამასთან დაკავშირებით მომენტს კითხავს ასეთ რაღაცას ამბობს ხუბილიუსი, რომ უკრაინულ მედიასთან საუბარში, რომ თუ უკრაინაში მშვიდობა დამყარდება, ის არ იქნება გარანტია ევროპის უსაფრთხოებისთვის, რადგან ბოლო წლებია უკვე რუსეთი გადასულია მთლიანად შეიარაღებაზე. 2030 წლამდე
შეიძლება მომდევნო წელში იმდენად შეეცოს დიახ. მარკები, რომ თავს დაესხას სხვა ევროპის ამ კი ზუსტად ეს არის შვიდობის გარანტიები უნდა იყოს ძალიან მკაფიო, იმიტომ რომ მაგალითად უკრაინაში 2014 წლიდან 2022 წლამდე დამყარებული იყო მშვიდობა და ამ 8 წლის განმავლობაში პუტინმა საკუთარ შეიარაღებულ ძალებში იმდენი გადაჯგუფება, ახალი შეიარაღების დამატება გააკეთა, რომ ევროპაში მივიღეთ კონტინენტური ომი. აქედან გამომდინარე განსაკუთრებული მნიშვნელობა უნდა მიენიჭოს გრძელვადიანი მშვიდობის გარანტიებს, რაც გულისხმობს იმას, რომ რუსეთს აღარ უნდა კონდეს ამ სამშვიდობო ხელშეკრულების შემდეგ იმის სურვილიც კი, რომ ევროპის ტერიტორიაზე და ევროკავშირის წევრი სახელმწიფოების მიმართ რაიმე სახის სამხედრო აგრესია განახორციელოს და ამ გარანტიების მიღებაში ისევ დასავლეთს ექნება ძალიან სერიოზული როლი სათამაშო. ნიშნავს თუ არა ეს, რომ თქვათ ევროპის ზოგიერთ ქვეყანას აწყობს ეს სიტუაცია, რაც ხდება უკრაინაში და რამდენად პრაგმატული მიდგომა ზოგადად პირიქით ამ განცხადების თავარ შინაარსი არის, რომ ეს მშვიდობა უნდა იყოს არა მოჩვენებითი და რამდენიმე თვიანი, ან რამდენიმე დღიანი და აქ 30 დღიანზე და 2 თვიანზე და 3 თვიანზე საუბარი, არამედ უნდა იყოს ან ძალიან გრძელვადიანი, ან სამუდამო. და ამ გარანტიების მიღებას ჭირდება რუსეთის ფედერაციის ბევრად უფრო მძიმე მდგომარეობაში ჩაყენება, მათ შორის დასავლური სახელმწიფოების და მათი მხრიდან სანქციების პოლიტიკის გამკაცრების გზით. კობახეთის ღია წერილზე კითხავთ ტრამპისა და ჯეიდ-ლინსის მიმართ, თქვენ როგორ აფასებთ აღნიშნულ წერილს და რა მოლოდინი გაქვთ ამ წერილზე? ეს წერილი შემიძლია შევაფასო როგორც ეგრეთ წოდებული ხელისუფლების აღიარება, რომ ისინი არიან უმძიმეს მდგომარეობაში და მათ საერთოდ ამერიკის ხელისუფლება არ ცემს პასუხს, არა და გვახსოვს მათი მთელი რიტორიკა, რომ 20 იანვრის შემდეგ ისინი შეძლებდნენ თითქოს ამერიკის შეერთებულ შტატებთან ურთიერთობის ნორმალიზებას, მაგრამ კარგად უნდა გვესმოდეს, რომ ამერიკის შეერთებული შტატების ხელისუფლება პატივს ცემს ხალხს, თავისუფლებისთვის მებრძოლ ქართულ ხალხს და მათ ნებას, რომლის საწინააღმდეგოდაც მიდის ბიძინა ივანიშვილი. იქ არის არაერთი სამარცხვინო ჩანაწერი გაკეთებული, პირველი რაც დაკავშირებულია ისე 2008 წლის ომის დაწყების საკითხთან მიმართებაში, ჰააგის და სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილება მსოფლიოში არ მოწონს ორ კაცს, ვლადიმერ პუტინს და ბიძინა ივანიშვილს, რომ ეს ომი დაიწყო რუსეთის ფედერაციამ და რომ ამ ომში საქართველოს მაშინდელი ხელისუფლება, ქართველი ხალხი და ჩვენი შეიარაღებული ძალები იყვნენ ცამდე მართლები. აი არ მოწონთ ჰააგის და სტრასბურგის ეს გადაწყვეტილებები, ეს ერთი. მეორე, ამავე წერილში საუბარი იყო სოროსის ფონდის მიერ დაფინანსებაზე, არასამთავრობო ორგანიზაციების დაფინანსებაზე. მაგალითად, მე ჩემს ცხოვრებაში არასდროს დაუფინანსები ვარ არასამთავრობო ორგანიზაციას, მათ შორის სოროსის ფონდს განსხვავებით ირაკლი კობახიცისგან, რომელიც იღებდა ამ ფონდებისგან შესაბამის ანაზღაურებას და დაფინანსებას და პროექტების ხელმძღვანელი იყო. შალვა პაპუაშვილიც მუშაობდა გერმანულ ფონდებთან და ამ ადამიანებს მაშინ არ აწუხებდათ ის, რაც დღეს აწუხებს? უცხოური გავლენის აგენტები იყვნენ მაშინ? მაშინაც და ახლაც. მაშინ დასავლეთზე მუშაობდნენ, ახლა რუსეთზე მუშაობენ, ანუ ეს რა ლოგიკაა საერთოდ. ამავე დროს ეს კატასტროფული მიდგომა, მათხოვრობა ამერიკის შეერთებულ შტატებთან, რომ მეგობარი აქტი თურმე არის ჩვენთვის ტრული აქტი და რატოა? ქართული ოცნების, მაღალჩინოსნების დასანქცირება და ხელისუფლების, რომელიცაც ლეგიტიმაცია არ აქვს, დასავლეთში და ხელს არ ართმევენ, ამ ხელისუფლების დასანქცირება მე რას მავნებს? პირიქით, ხელს მიწყობს. და იქ ისეთი კატასტროფული ჩანაწერები აქვს, რომ ახლა შეფასების საკითხი მხოლოდ და მხოლოდ ის შეიძლება იყოს, რა მიიყვანა კობახიძე ამ მდგომარეობამდე. და ქართული ოცნება ხო იჩემებდა, რომ სანქციებს არ ეშინიათ. გუშინ რატო იყო ეს პანიკა სასესიო დარბაზში, ეგრეთ წოდებული პარლამენტის? ხო ეწირებიან საქართველოსთვის ბრძოლას და ჩემი და თქვენი მშვიდობის გარანტირებას. ამათმა რა გარანტია უნდა მოგწეს? რაღაც თითო კონგრესმენს და სენატორს დაძდევენ. და ეს არის ხალხი, რომელსაც არ აინტერესებს კონგრესის კოლექტიური გადაწყვეტილება და აინტერესებს კიმბერლი ლოუ რა სიტყვის. ჯანსაღ ადამიანებზე გვაქვს საუბარი? აი მეგობარი აქტი ახსენეთ თქვენ თვითონ და დღეს პარლამენტი აპირებს, რომ მიიღოს განცხადება მეგობარების საპასუხოდ. რა მოლოდინები გაქვთ? მე მიმაჩნია, რომ ძალიან კარგია ამ განცხადებას თუ დადებენ და დააჩქარებენ სენატში მეგობარი აქტის მიღებას. რაც უფრო მეტი ესეც გააკეთებენ, უფრო სწრაფად მიიღებენ მეგობარი აქტ წარმატებას უსურვებ. ანუ ეს განცხადება ორ ყოფით გავლენას მოახდენს რა ცალსახად
არა ის კონგრესმენები შეიცვლიან მოსაზრებას, იტყვიან რომ ქართველი ხალხი უნდა დაიკიდონ ფეხებზე, დემოკრატიული საზოგადოების განვითარებაზე უარი უნდა თქვან და უნდა გაყვნენ შალვა პაპუაშვილის პოლიტიკურ ნებას. ამას იტყვიან, რა თქმა უნდა. ეს იმდენად მნიშვნელოვანი იქნება ეს განცხადება, რასაც გააკეთე. მარაზმში არიან, ახლა მათ რო გონიათ რომ ეს მე დარწმუნებული ვარ რომ აქამდეც ქონია ქართულ ოცნებებს გამოსის შემთხვევები, როცა ბიძინა ივანიშვილს აქვს პანიკური შეტევა და არ სურს. იმიტომ რომ მისი საყვარელი რუსეთი არ არის კარგ მდგომარეობაში უკრაინასთან მიმართებაშიც. დასავლეთის სრული კონსოლიდაცია ხდება უკრაინის სამშვიდობო მოლაპარაკებებთან მიმართებაშიც. და ბიძინა ივანიშვილი აღმოჩნდა ისევ ბანაკის გარეშე და უნდა რომ უბრალოდ მის წარმომადგენლებს ტელეფონზე უპასუხონ ამერიკის შეერთებულ შტატებში და დამერწმუნეთ, აქ მყოფ ნებისმიერ ჟურნალისტს უფრო მეტი შანსი გაქვთ, რომ დაეკონტაქტოთ ამერიკის შეერთებული შტატების ხელისუფლებას, კონგრესმენს და სენატორს, ვიდრე ქართული ოცნების ნებისმიერ წარმომადგენელს. და ეს ახლა ნორმალურია?